სოფიმილი ვყავს დღეს სტუმრად Skype-ში, ახალგაზრდა ქართველი მომღერალი და კომპოზიტორი სოფი ბენთან ერთად საქართველოს გარდა აქტიურად მოღვაწეობს უკრაინასა და ამერიკაში. თავის ბოლოს სოფი ნიუ-იორკში მიემგზავრება, სადაც თავისი ახალი ალბომის პრეზენტაციას კონცერტის საშუალებით წარადგენს მაყურებელთან და ახლა შეგვიძლია მაყურებელთან ერთად სოფის მივესალმოთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ჩაერთეთ ჩვენს გადაცემაში. დღეს მუსიკალური კარიერა როდის დაიწყო თქვენი, ძალიან საინტერესოა და როგორ გაგრძელდა უკრაინასა და ამერიკაში. აი ეს კიდევ ერთხელ გავიცნოთ, სოფიული საინტერესო იქნება. დაიწყო აქ თბილისში, როცა ვიყავი 16 წლის, მაშინ დავიწყე ჩემს მეგობარ გიტარისტთან ერთად, ირაკლი მეტრეულთან ერთად დაკვრა ბარებში, კიაჩელზე, პეროსკაეზე, შარდენზე. ამასობაში უკვე მქონდა ჩემი ანუ გარკვეული მასალა, ჩემი სიმღერები, მაგრამ არასდროს ესე არ მღეროდი მათ ანუ პუბლიკაზე. და როდესაც კიევში წავედი სასწავლებლად, იქ უკვე გადავწყვიტე, რომ არ მინდა ქავერების დაკვრა და მინდა ჩემი მუსიკის კეთება. ესე დაიწყო, ანუ კიევში რეალურად ისეთი სერიოზული ნაბიჯები იქიდან დაიწყო, კიევიდან. მაშინ უკრაინულმა პუბლიკამ და რამდენად იყო თქვენზე თქვათ დამოკიდებული ის, რომ რამ განვითარებული ხავით უკრაინაში, იმიტომ რომ ვიცით, რომ თქვათ არის ქართველი მომღერლების ერთ-ერთი გზაა თქვათ ეს მიმართულებას და წავიდნენ თქვათ უკრაინაში, რუსეთში და ასე შემდეგ. და არც თუ ისე ადვილია უკრაინის და რუსულ ბაზარზე და ჩემთან მოხდა ძალიან ისე ავტომატურად, იმიტომ რომ დედი თუ არ უკრაინელი, ანუ დედი ნახევრად პოლონელი, ნახევრად უკრაინელია. და ანუ აი ომის მერე 2008 წელს გადავწყვიტეთ მთელი ოჯახით წასვლა რაღაც პერიოდით, გარკვეული პერიოდით და იქ ჩავაბარე უნივერსიტეტში და რაღაც ისე აიწყო ყველაფერი თავისით, ანუ არც ფიქრობდი, ანუ გეგმაში არ მქონდა რაღაც დიდი სცენების დაპყრობა, რაღაც ისკეთება. ბოლოს ეს პირველი ალბომი Mother Fish ისე შედგა, ანუ რაღაც სპონტანურად ჩემ მშობლებს თავიდან არც ჯეროდათ, რომ ეს სიმღერები ჩემი დაწერილი იყო, იმიტომ რომ ჩემს ოთახში ვიჯექი ხოლმე კიევში უკრავდი, 24 საათი უკრავდი და მღეროდი, ანუ უნივერსიტეტიდან რომ მოვიდოდი ხოლმე და მე რო ვასმენინებდი, ანუ მე ვთქვათ ესე რაღაც 7 სიმღერა მოვასმენინე და მამაჩემს არ წერო. ახალ ალბომზე ვისაუბროთ, როგორც ის ახალი ალბომის მომზადების პროცესში ხარ და შესაძლოა ვინ იმუშავა ამ ალბომზე, როგორც ვიცით ნიუ-იორკი საკმაოდ დიდი ბაზარია მუსიკისთვის და ალბათ საკმაოდ მომზადებული მიდიხართ, როგორც გვითხათ ორიოდე სიტყვა ალბომის შესახებ. ამ ალბომზე ვიმუშავეთ დაახლოებით წელიწად ნახევარი ჩემს ბენდთან ერთად, ანუ ეს არის მუსიკოსები ძიმა ზინჩენკო და ლევან მიქაბერიძე, ძიმა უკრაინაში ცხოვრობს, ასევე ზურა ზაგნიძე გიტარისტი, რომელიც სტუტგარში ცხოვრობს, ის ერთვებოდა, ანუ დისტანციური მიმოსვლა გქონდა ფაილებით. ზოგადად ეს ალბომი რაღაც ისე შეიქმნა, სულ დისტანციურად გვიწევს მუშაობა, იმიტომ რომ ეს ერთი წელი მე აქ ვიყავი და ანუ გეოგრაფიულად რაღაც ძალიან ისეთი რთული გრაფიკი გვაქვს, მაგრამ მაინც მოახერხეთ. ასევე ნიკა მაჩაიძე ორი სიმღერა მასთან ერთად გავაკეთეთ, Swim On არის ერთ-ერთი მათგანი, რომელზეც ახლა კლიპი გადავიღეთ და აპრილში გამოვა ვიდეოც და ალბომიც. ალბომის რელიზი დაიგეგმა 18 აპრილს. სოფი, რამდენად დაწესებს ვაპირებთ ნიუ-იორკში, მანჰეტენზე, როკ მუსიკ ჰაუსში? რამდენად განსხვავდება, რომ შეგვიდაროთ ამ სამი ქვეყნის, საქართველო, უკრაინა, ამერიკა, მუსიკალური, რა ვიცი, სფერო ერთმანეთისგან მსმენელი რამდენად განსხვავდება, სამუშაო გარემო და ასე შემდეგ? ამიტომ მსმენელი დიდად ესე არ განსხვავდება. ანუ ადრე იყო ეს პრობლემები, რომ აი ბევრი არტისტისგან მსმენიან, რომ აი საქართველოში მოსმენა არიციან, სუყაყანი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მაგრამ ეხლა ნელ-ნელა იმდენად მიუახლოვდა საქართველოს ამ მოსმენის კულტურას, ივენთები იმართება ისეთი ძალიან სასიამოვნო და ძალიან ხარისხიანი. რაც შეეხება თვითონ განსხვავებას, არის განსხვავება არის ბაზარში, ანუ მასშტაბებში სხვაობა ძალიან დიდი, იმიტომ რომ უკრაინაში ცხოვრობს 55 მილიონი ადამიანი, საქართველოში ცხოვრობს 3.5, ხო? და შესაბამისად ამერიკაში 100-ჯერ მეტი. ამიტომ რა თქმა უნდა, იქ უფრო მარტივია რაღაც მხრივ, ანუ უფრო რო გავრცელდეს შენი მუსიკა, ვიდრე ვთქვათ აქ, და სეგმენტი შეიძლება უცბად
ისე მარტივად წამოვიდეს. სოფი, გამოგიტყვები, არ მქონდა თქვენი არც ერთი მუსიკალური ნაწარმოები მოსმენილი, ახლა ყურში ბეკგრაუნდად მესმის თქვენი სიმღერა და ნამდვილად გამიშთა სურვილი, რომ მოგისმინოთ და თუ გეგმავთ საქართველოსში და კერძოდ ბათუმში თუ გეგმავთ რაიმე კონცერტს მოგისმინოთ და გიწვევთ თქვენ ქალაქს. ზუსტად არ ვიცი საქართველოში როგორ მოხერხდება, უფრო ალბათ ანუ ვიმედოვნებ რომ საქართველოში ზაფხულში დავუკრავთ ფესტივალებს და მაგრამ ჯერ ანუ ამერიკიდან რო დავბრუნდები კიევში ვუკრავთ ძალიან დიდ მასშტაბურ ფესტივალზე Atlas Weekend-ზე სადაც Prodigy არის ერთ-ერთი ჰედლაინერი და კიდე ძალიან მრავალი არტისტი და საქართველოში ალბათ ვფიქრობთ პრეზენტაცია გავაკეთოთ Space Hall-ში უფრო შემოდგომაზე ანუ უშუალოდ ალბომის პრეზენტაცია. ბათუმშიც არ ვიტყოდი თუ ვერც